მოგესალმებით მეგობრებო, დღევანდელი ვიდეო ეხება ცხენების გაზრდას 100-ლარამდე ბიუჯეტში და ერთ ორ ვარიანტს გავვილით კიდე, როგორ შეიძლება 2-დან 10 ცხენამდე ან 2-დან 30 ცხენამდე მარტივად გავზარდოთ ისე, რომ დითანხებში არ გადავარდეთ. პირველ რიგში სახსენებია ის, რომ თუ თქვენ წინა დაზიანებით შეიძინეთ ავტომობილი, რომელსაც დაზიანებული აქვს ჰაერის ფილტრის 5 პირდაპირ, შეგიძლიათ ეს სპორტული ფილტრი დააყენოთ, რომელთაც 2-დან 5 ცხენის დადამდე მოუგებთ იმის ხარჯზე, რომ ეგრეთ წოდებული შემშვები უფრო მარტივად გაატარებს ჰაერს და უფრო მეტ ჰაერს აიღებს ავტომობილი და შესაბამისად ცხენებიც მეტი იქნება. ეს ვარაუდია, ანუ 2-დან 5 ცხენამდე რომ უმატებს. შემდეგი მეთოდი ყველაზე ბიუჯეტურია ეს და 0.6 კილო უწევს ტრუბის გარეშე თუ შეიძენთ ამ ვარიანტს, ანუ პირდაპირ როგორც სურათზე არის ესეთ ვარიანტს თუ შეიძენთ დაგიჯდებათ სახლში მოტანიანად სადღაც 75-80 ლარი, 0.6 კილოგრამი უწევს წონა. ჩვენ გამოწერეთ Ford Focus-ზე და ანუ ამოისუნთქა მანქანამ. ჩვენ შემთხვევაში ზუსტად ესე ჰაერის ფილტრის 5 იყო დაზიანებული და 5 ფილტრიანად უფრო ძვირი დაგვიჯდებოდა ვიდრე სპორტული ფილტრი და ამასთან ერთად სპორტული ვიხლოპი რაღან გვაქვს შემშვების გაუმჯობესებით. გამშვები თუ გამუჯობესებული არის სარგებელი ცხენების ზრდაში გამოისახება და ამოისუნთქა მანქანამ და სტოკს, ეს ეგრეთ წოდებულს თავისუფლად გავასწრებთ ესეთი მარტივი მეთოდით, რომელიც დაჯდება 70-დან 80 ლარამდე გააჩნია. გირჩევთ, რომ აი ეს გულის ღილაკი გამოიყენოთ, თუ eBay-ზე დარეგისტრირებული ხართ და ხშირად იწერთ ხოლმე ნივთებს watchlist-ში და ამატეთ აპლიკაციაშიც ესეთი გულის ღილაკი იქნება, რამდენიმე ცალი, 1-5-7 ცალი და შემოთავაზება მოგივათ ფასდაკლების, დაახლოებით შეიძლება 5-10% ფასდაკლება მოგივიდეთ და ნაკლები დაგიჯდეთ. გინდა არ გინდა სადღაც 75-80 ლარი დაჯდება, შეიძლება გაგიმართლოთ და დიდი ფასდაკლების შეთავაზება მოგივიდეთ. ეს პირველი მეთოდი იყო, ესე ვთქვათ, ყველაზე ბიუჯეტური. შემდეგი მეთოდი გადავიდეთ. შემდეგი მეთოდი იქნება, რომ უკვე არსებული ჰაერის ფილტრის გაწმენდით დაკვირვებები და ეს ექსპერიმენტებიც დაინოზე შემოწმებით და ასე შემდეგ გვეუბნება, რომ აქაც 2-3 ცხენის ზალას უგებთ იმის ხარჯზე, რომ ჰაერის ფილტრი გაბიდნულთან, ჰაერის ფილტრის სუფთა გაბიდნულთან შედარებით მეტ ჰაერს ატარებს და შესაბამისად წვის სისტემაც მეტ ჰაერს ღებულობს და ცხენებიც ზირედით მეტი გვაქვს. შემდეგი მეთოდი, რომელსაც საქართველოში უხარისხო საწვავის გამო გირჩევთ ყველას, ყველა ავტომობილი აღჭურულია დღეს ეგრეთ წოდებული დროსელით, რომლის გამწმენდი სითხეც იყიდება, არის 15-დან 30 ლარამდე მერყეობს, უფრო გირჩევთ ეს ეგრეთ წოდებული დროსელის გამწმენდის მისასხურებელი შეიძინოთ პროფესიონალი ფორმულა და არა ჩვეულებრივი. ჩვეულებრივს თუ შეიძენთ უბანში არ გაკეთოთ ეს გაწმენდის მეთოდები მოუხსნელად, იმიტომ რომ დაქოქილზე ინტერვალურად უნდა მიასხუროთ, ესე რომ ვთქვა, და ბოლი დადგება. პროფესიონალი ფორმულა ბოლს არ აყენებს, ანუ ვიხლოპიდან ბოლი არ გამოვა და ვიღაც ბებოქალი არ შეგაგინებთ. ხო, ასევე რა არის მნიშვნელოვანი, თუ თქვენი ავტომობილი ახალი ჩამოსულია და იცით, რომ დიდი ხნის განმავლობაში არ გაწმენდილა დროსელი, მაგ შემთხვევაში ჯობია მოხსნით გაწმინდოთ, რადგანაც ეს ჭუჭყი, ნუ ინტერვალურად თუ წმენთ ყოველ ნახევარ წელიწადში, ერთ წელიწადში ერთხელ, მაგ შემთხვევაში შეგიძლიათ ესე გაწმინდოთ, უბრალოდ სისტემაში მოხდება ეს ჭუჭყი სუეჩებში და ასე შემდეგ და რომ იცოდეთ, მაინც ესეც უმატებს საგრძნობლად, უმატებს ცხენებს, უმატებს, ანუ არსებულ ცხენებამდე მაინც ავა ავტომობილი, რადგანაც გაბიდნული და ჭუჭყიანი დროსელის შემთხვევაში წვის სისტემა და ასე შემდეგ სუფთად ვერ ხვდება ჰაერი, ისე ვერ ხვდება როგორც საჭიროა, სუფთად ვერ ხვდება იმ რაოდენობით და სწორად არ ხვდება ეს წვა და
ყველაზე ესეთი საჭირო მეთოდი არის, უწევ ამას რეკომენდაციას, ყველაზე ბიუჯეტური იდეაში ამ ვარიანტებიდან ჯერჯერობით ჰაერის ფილტრი და დროსელის გამწვანდი მისასხურებელი დაახლოებით ერთი ბიუჯეტის არის. აი ესე გამოიყურება, ნუ ჩვენთან განსხვავებულები არის, უბრალოდ აქ შეატყობთ, რომ დროსელი და ინჟექტორი ახატია. შემდეგი მეთოდი იქნება ესეც უკვე ასლარსება გააჩნია რამდენ ცილინდრიანი ავტომობილი არის, შეიძლება მერყეობს მოკლედ 40-დან 150 ლარამდე ეს მეთოდი გააჩნია რამდენ ცილინდრიანი ავტომობილი არის მოკლედ და სვეჩების შეცვლაში გამოიხატება, რის გამოც წვის სისტემა ირევა და ყველაზე საგრძნობლად ჯიბეზე გირტყამთ, რადგანაც შემდეგ წვაც იზრდება და ზოგადად ავტომობილისთვისაც და ძრავიში და კომპონენტებისთვისაც კარგი არ არის. ესენი იყო ესე ვთქვათ 20-დან 200 ლარამდე ვარიანტები, ეხა რაც გავიარეთ. და ასევე ბოლო ვარიანტი იქნება თუ აი ამ ყველა ფერმა დროსელს გაწვენდა და ასე შემდეგ არ დაგაკმაყოფილად. ადრე გამოწერილი მაქვს უფრო დიზელის მანქანებზე გირჩევთ, პრო რეისინგის ორი ჩიპი გვეყენა E-კლასე და X5-ზე, ორივე დიზელებზე W211-ზე, ანუ ეგრეთ წოდებულ ზუბილაზე, T3-2 დიზელზე და T0 X5-ზე, E-50 კუზაოზე, ორივეზე გვეყენა, ორივეზე კმაყოფილი ვიყავით, დღემდე ორივე მანქანა დადის და ამიტომ უწევ ამ კომპანიის რეკომენდაციას, არავითარი სპონსორი არ არის, ანუ დატესტილი არის ჩვენ მიერ, მეშვიდე წელი ერთზე აყენია და მეორეზე მე მგონი მესამე წელი. უბრალოდ გამბაჟება დაჭირდება, მაშინ ცოტა კურსი იყო დაბალი თუ აქცია იყო, ამ შემთხვევაში ნუ უთითებთ ავტომობილს და ნახულობთ. მე გირჩევთ, რომ ყველაზე იაფიანი მაინც თუ იყიდეთ, სადღაც 20-30 ცხენს მოუმატებს და ესეც უსაფრთხო ვარიანტია, მაგრამ ამ ჩიპს უფრო აზრი აქვს დიზელებში, რადგანაც ეკონომიას გაძლევთ რა. თუ 10 ლიტრს წავდა მაგალითად X5, 9-ზე ჩამოვიდა სტაბილურად და ბევრს თუ დადიხარ, ჩიპი თავისუფას ამოიღებს რამდენიმე თვეში და შემდეგ მოგებაზე გახვალ. როგორ შეიძლება მოკლედ ესე ვთქვათ ბიუჯეტურად ცხენების გაზრდა უსაფრთხოდ, ისე რომ არც არაფერი დავაზიანოთ და ძირითადად ჩვენ განვახორციელოთ ეს ჩიპიც, ინსტრუქცია მოყვება მარტივად, უკავშირდება ეგრეთ წოდებულ სპრისკს, რაც აკონტროლებს იმ შტეკერს, მიაერთებთ, მწვანე აინთება, ზამუხს გადაწევთ და 150 კილომეტრის გავლის შემდეგ თქვენი ტარების მანევრის მიხედვით ადაპტაციას ახდენს და სატრიალებელი აქვს რაღაც პრუჟინასავით. ოღონდ რა ვიცი, ანუ საშუალო რეჟიმში აყენია, შეგიძლიათ გაზარდოთ ან დააკლოთ მეტი ცხენები გინდათ, თუ უფრო ეკონომიაზე ორიენტირებული დაახლოებით მაგ სატრიალებელით არეგულირებ. მე გირჩევთ, რომ რა რეჟიმშიც ჩამოვა, მთავარი აქ სწორად აირჩიოთ მანქანა და შეგიძლიათ მეილზე ვინ კოდიც მიწეროთ, მე ესე გავაკეთე, რომ ვინ კოდი მივწერე და ზუსტად რა ძრავი იყო და ასე შემდეგ. რაღაც პოლონური ბრენდი არის მოკლედ და ამიტომ უწევ რეკომენდაციას, რომ დატესტილი მაქვს, სხვა მიზეზი არავითარი არ არის. თუ ამ ჩიპს ახლა გამოწერთ, გამბაჟება მაინც მოუწევს და გამბაჟება უნდა გაითვალისწინოთ, ეს ადის დაახლოებით 300 ლარს ხდება და მაშინ გამბაჟება მოგიწევთ 10% დაემატება, ნუ ჩიპტუნინგის შემთხვევაში რაღაც 400 ლარში გამოხვალთ, არც ეს არის ცუდი ვარიანტი. თუ დიზელი ყავთ, მაგ შემთხვევაში წვას იკლებს და უფრო რაღან თავისუფას ამოიღებს და ეკონომიას გაძლევს შედეგს ცხენებთან ერთად. აზრი აქვს უფრო ამ ჩიპტუნინგს დიზელზე. დღევანდელი მოკლედ ვიდეო ესეთი იყო. აღწერაში დავტოვებ ანგარიშის ნომერს, თუ ზურვილი გექნებათ, შეგიძლიათ გააკეთოთ არხზე დონაცია. გამოიწერეთ არხი, დაწერეთ კომენტარები, თუ რაიმე კითხვა გაგიჩნდათ მაქსიმალურად დაგეხმარებით, შეგიძლიათ პირადშიც მომწეროთ სოციალურ ქსელებზე, ინსტაგრამზე და ფეისბუქზე, TikTok-ზე არ ვარ. მომავალ შეხვედრამდე.